Cire გამოდარების შემდეგ კვლავ თავს ხულოს მუნიციპალიტეტში. Რა პრობლემები შექმა უხმა ნალექმა მაღამთიანეთში? Დეტალების გაგება ჩვენ ხულოს გამგებლის მოადგილესთან შევეცდებით. ლაშა ბოლქვაძეა სატელეფონო ხაზზე. Მოგესალმებით ბატონო ლაშა. პირველ რიგში გვაინტერესებს რამდენს აღწევს თოვლის საფარი და რა მდგომარეობა გადაადგილების კუთხით მუნიციპალიტეტში? Მოგესალმებით. Წუხელის მთელი ღამის განმავლობაში გადაუღებლად თოვდა, რამაც გარკვეული პრობლემები შექმნა მუნიციპალიტეტში. ფაქტიურად დაბაში წუხელს მოსული ნალექის რაოდენობამ შეადგინა 40 სანტიმეტრი, ჯამურად 70 სანტიმეტრამდე არის დაბის ტერიტორიაზე ნალექის სიმაღლე. რაც შეეხება მაღალი ზონის სოფლებს, მეტრ ნახევარს და მეტ ნახევარსაც კი აღწევს. შესაბამისად დილით ყველა სოფლის მიმართულებით უკვე შეზღუდული იყო გადაადგილება, რაც გამოწვეული იყო ძირითადად ქარბუქით. დილიდანვე უკვე საგზაო დეპარტამენტის ადგილობრივმა წარმომადგენლობამ დაიწყო მუშაობა ადმინისტრაციული ერთეულის ცენტრებამდე გზების გაწმენდასთან დაკავშირებით. ასევე ინტენსიურად იწმინდება გზა ბათუმი გოდერძის კურორტის მიმართულებით. შესაბამისად ამ მხრივ გადაადგილება ნაკლებად არის შეზღუდული. საუბარი არის იმაზე, რომ მხოლოდ დანის პარაულიდან ეგრეთ წოდებულ კურორტ გოდერძამდე მიმდინარეობს ახლა გაწმენდის სამუშაოები. სხვა ტერიტორიაზე უკვე გაწმენდილია და თავისუფლად შესაძლებელია გადაადგილება მოცურების. ბატონო ლაშა, რაც შეეხება შიდა სასოფლო გზებს, გაწმენდილია თუ არა და მიმდინარეობს თუ არა გზების გაწმენდა შიდა სასოფლო გზების? როგორც წეგან აღნიშნეთ, დილით ყველა მიმართულებით შეზღუდული იყო გადაადგილება მთელი ღამის განმავლობაში თოვლისა და ქარბუქის გამო. დილიდანვე დაიწყო საგზაო დეპარტამენტმა მუშაობა. დაახლოებით 8 ადმინისტრაციულ ერთეულში მისასვლელი გზა უკვე გაწმენდილია, როგორც კი მორჩებიან აღნიშნული მიმართულებით მუშაობას, უკვე გადავლენ შიდა სასოფლო გზების მიმართულებით გზების გაწმენდაზე. ბატონო ლაშა, რაც შეეხება ელექტროენერგიის მიწოდებას, რა მდგომარეობა ამ კუთხით მუნიციპალიტეტში? მუნიციპალიტეტში ერთი საათის განმავლობაში დღისით საერთო გათიშვა იყო, თუმცა ამ ეტაპზე ელექტროენერგია მოეწოდება მუნიციპალიტეტს. დაახლოებით 4 ადმინისტრაციულ ერთეულის რამდენიმე სოფელს არ მიეწოდება ამ ეტაპზე ელექტროენერგია, თუმცა ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებს აქვს შექმნილი შესაბამისი ჯგუფები, რომლებიც გასული არიან ადგილებზე და მუშაობენ პრობლემების აღმოსაფრელად. დაახლოებით ამ ეტაპზე ენერგოპროს ინფორმაციით 150-მდე აბონენტს არ მიეწოდება ელექტროენერგია, თუმცა ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს პრობლემის აღმოსაჩენად და მდგომარეობის გამოსასწორებლად. და რაც შეეხება სასწავლო პროცესს, ბატონო ლაშა, საჯარო სკოლებში და საბავშვო ბაღებში რა მდგომარეობა მიმდინარეობს თუ არა სასწავლო პროცესი? ნალექის დიდი რაოდენობიდან გამომდინარე, ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით 5 საჯარო სკოლაში არ მიმდინარეობს, მაღალი ზონის სოფლების საჯარო სკოლებზეა საუბარი სასწავლო პროცესი. რაც შეეხება საბავშვო ბაღებს, საბავშვო ბაღებში ერთ საბავშვო ბაღში მიმდინარეობს მხოლოდ სასწავლო პროცესი. გამომდინარე იქედან, რომ შესაბამისად შეზღუდვარი ესეთ ამინში და ესეთ პირობებში შეზღუდვა არის საბავშვო ბაღების მუშაობასთან დაკავშირებით ნორმატივებით. ბატონო ლაშა, რა ხდება სასწრაფო დახმარების გადაადგილებასთან დაკავშირებით? ჰქონდა თუ არა მომართვა, ვთქვათ, უჭირთ თუ არა გადაადგილება სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანებს? მოგეხსენებათ, მაღალი გამავლობის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ავტომანქანაც ყავს მუნიციპალიტეტს, თუმცა იმ შემთხვევაში თუ კი მათი გადაადგილება იქნება დაკავშირებული პრობლემებთან, ამ საკითხში არის ჩართული როგორც საგზაო დეპარტამენტის, როგორც საგანგებო სიტუაციების სააგენტოს წარმომადგენლები, ასევე გარკვეულ შემთხვევებში პოლიციის ადგილობრივი განყოფილებაც უწევს მას დახმარებას. დიდი მადლობა ბატონო ლაშა, მე მაყურებელს შევახსენებ დითოლობით გამოწვეულ პრობლემებზე. ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ლაშა ბოლქვაძე საუბრობდა.